გავაგრძელოთ ჩვენი ვიდეო. ესე იგი, შევქმენი სტრუქტურა არს ისი რეგისტრის, სადაც დამატებით გაუწერე კომენტარები, ანუ ყველა რეგისტრი გადმოვიტანე volatile ტიპის uint32 ტიპის სლადში და თითოეულ სახელს დავარქვი ის სახელები, რომელიც ამ რეგისტრებს ქვია, ხო? C არის, შემდეგ PLL configuration, config registry, C არის ისევ და ასე შემდეგ. რესერვედები რაც არის, აუცილებელია რომ ესეც გადავიტანოთ, თუ არ გადაგიტანიათ, ანუ რეალურად არაფერს არ ნიშნავს. უბრალოდ აი ჩვენ რომ ეს არ გადავიტანოთ და ახალი ტიპის, ესე იგი ეს სლადი შევქმნათ, აი აქ რესერვედები მაქვს, ხო? ეს სლადი რო შევქმნათ, ანუ ახლა ესენი რომ არ გვეწეროს, მაგალითად APB1 reset registry იქნება აი ამ მისამართზე, ხო? ანუ ამის შემდეგ ახალი 32 ბიტი გადმოდის ახალ მისამართზე, ხო? ოღონდ 14-ის მერე არის უკვე აი 18 მისამართი. შესაბამისად ეს გადავა 18 მისამართზე და არ იქნება რეალურად იმ ადგილზე. და ჩვენ როდესაც მოგვინდება მე რომ ამ რეგისტრის სახელში ჩავწეროთ რაღაც ინფორმაცია, რეალურად ჩაიწერება აქ დარეზერვებული ბიტებში და არაფერი არ გამოგვივა ესე. ასე რომ ეს რეზერვად რაც წერია, ეს ყველაფერი უნდა აუცილებლად გადავიტანოთ. ამის შემდეგ რაც გვაქვს, ეს არის რომ მოდი დანარჩენი სხვა პერიფერიალების ხო აქეთაც მივაწერე ეს ახსნა განმარტებები და ზოგადად ჯობია ხოლმე რომ აი თავიდანვეც მივაწეროთ GPIO register stroke. შემდეგი ნაწილი, ესე იგი რაც გავაკეთეთ, მისამართები ავიღეთ GPIO-ს და სხვადასხვა პერიფერიალების, რაც გადაიტანეთ თუ არა, თუ გნებავთ, ანუ როგორც გითხრათ, გადაიტანეთ, იმიტომ რომ სამომავლოდ მაინც დაგჭირდება. ამის შემდეგ, რაც გქონდა გასაკეთებელი და რაც გვაქვს გასაკეთებელი, ის არის, რომ ჩვენ სტრუქტურებს მივაბად მისამართები. მაგალითად, ანუ როგორ რაღაცას გულისხმობ. GPIO რეგისტრი ჩვენ ვიცით, რომ აი აქ მაგალითად GPIO-ს A-ის model რეგისტრი არის 32 ბიტზე, ხო? და GPIO-A იქნება, B იქნება თუ C, რომელი მისამართიდან დაიწყოს ამ რეგისტრების ათვლა, ხო? ანუ რეალურად ეს სტრუქტურა, როგორც უკვე ვთქვი, 40 ბაიტს იკავებს, ხო? ოღონდ რომელი მისამართიდან დაიწყოს, ხო? მე თუ კი ვიტყვი, რომ GPIO-A-დან GPIO-A უნდა მივუთითო, რომ ეს რეგისტრი მაშინ იგულისხმებოდეს ამ მისამართზე გადაეწეროს, ხო? ანუ ეს რეგისტრი განთავსდეს, ანუ მოთავსდეს ეს სტრუქტურა, აი ეს struct, რაც გვიწერია, მეხსიერების აი იმ ნაწილიდან დაიწყოს, აი რაღაც მეხსიერებაში ხო გვაქვს ესეთი რაღაც ბევრი უჯრები და როდესაც სვლადებს ვქნით, მოკლედ ესე ძალიან ცუდად დავხაზავ, ვიცი. და წარმოიდგინეთ, რომ ეს ძალიან კიდევ ბევრი უჯრები არის და ასე შემდეგ. და ეს არის მეხსიერები, რომელიც იწყება მაგალითად 0x2000000, მოკლედ ესე დავწერთ და აი აქ არის სადღაც ძალიან ბევრი უჯრის მერე, აი აქ არის სადღაც 0x4000, ან GPIO 4000 პერიფერიალის მისამართი, ხო? მე უნდა ვუთხრა, რომ აი აქ, როდესაც მე შემიქმნი აი ამ სტრუქტურას, ეს სტრუქტურა იყოს აი ამ უჯრიდან შემდეგი 40 ბაიტი. ანუ ნახეთ, როგორ გავაკეთებ ახლა ესეთ რაღაცას. ჩამოვდივარ ისევე სულ ბოლოში, აუცილებლად აქ დაგჭირდება define, შემდეგ ვწერთ GPIO-A და შემდეგ გავაკეთოთ ესეთი რაღაცა. GPIO reg ეს როგორ მიწერია? კი ბატონო, regdev-t. ფიფქი რომ ეს რადგანაც მისამართზე არის საუბარი და ეს იყოს, ნახეთ, რომელ მისამართზე აქ უნდა ჩავწერო GPIO double-base address. და ეს ყველაფერი კიდევ მოვაქციოთ ფრჩხილებში. ანუ აქეთ რა მოხდა, ესე იგი, ამიერიდან, როდესაც მე გამოვიძახებ GPIO-A-ს, ეს იგულისხმება, რომ შეიქმნება მისამართი ამ სტრუქტურის ტიპის, ანუ 40 უჯრა, 40 ბაიტი, 40 ჯერ 8 კიდევ, 320 ბიტი გამოიყოფა და
ამ მისამართიდან ჩვენ ხო ვიცით რომ ეს არის მისამართი, აი აქ გვეწერება, აი ეს მისამართია. ამ მისამართიდან დაიწყება, ესე იგი, ჩაიწერება ჩვენი s regdef.t. ეხლა ეს ყველაფერი უნდა გავაკეთოთ აუცილებლად დანარჩენ GPIO სპორტებზე B C იდეაში D არც გვაქვს და შეგვიძლია ეს ყველაფერი აღარც დავწეროთ. უბრალოდ თუ მიუყვებით ხოლმე მენუალს, აუცილებლად გასაკეთებელია. მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ეს არც დაგჭირდება, არც გამოვიყენებ და არც აქვს იდეაში ეს პინები ჩვენს მიკროკონტროლერს, ხო? ასე რომ შეგვიძლია დავაიგნოროთ თავისუფლად და ისე გავყვეთ. ამის შემდეგ აუცილებელია რომ გავწეროთ ზუსტად იგივენაირად define შემდეგ RCC ზუსტად იგივე ვარიანტი. მოდი ამათაც ეგეთ გადმოვიტან რომ ეს ყველაფერი ცოტა ესე ლამაზად იყოს ჩაწერილი. ესე იგი აქეთ დაგჭირდება ხომ? RCC double-regdef.t შემდეგ pitki, მოდი ამას მაინც მოვაშორებ. და შემდეგ აქ უნდა გავუწეროთ RCC base address მიწერია. რატომ არ გამოჩნდა RCC base address-ი აქ არ მიწერია. შესაბამისად, მოდი ესეც გავაკეთოთ. მემორის არქიტექტურაზე გადავიდეთ. აი ეს არის RCC-ის ადრესი. RCC-ის ადრესი არის APB 1-ზე, აღარ უნდა დავუმატოთ 3800. ეს არის ესე იგი AHB1 პერიფერიალური base address-ზე და ამის ნაცვლად უკვე ჩამოვიტანთ და დავწერთ აი ამას. ხო, ესეც უკვე მოგვარდა ამ შემთხვევაში, ესეც გავწერეთ. ამის შემდეგ უკვე რაც გვაქვს გასაკეთებელი, ბოლოში არ ვიცი, კიდევ რაიმე რო არ გამომრჩეს, გვჭირდება თუ არა რაიმე ისეთი. შეგვიძლია იდეაში გავაკეთოთ clock-ის გააქტიურება პირდაპირ ბიბლიოთეკაშივე. ან რაღაც keyword-ები დავწეროთ ხოლმე, ხო? უფრო მაინც მნიშვნელოვნად რაც არის ხოლმე. მეტი აქ ამ ეტაპზე ჯერჯერობით საჭირო არ არის, უბრალოდ გეტყვით რომ რაღაცა 11, 12 და რაღაცა რიცხვები chaos-ში ხდება ხოლმე ჩვენს main code-ში. გულისხმობ ესეთ რაღაცას რომ მაგალითად დავწერე ფუნქცია რომ აი როგორც Arduino-ში არის რომ digital write 13 რაღაცა უფრო გაურკვეველი არის ხოლმე. და მე უბრალოდ შემიძლია პინებს დავარქვა ხოლმე თავისი სახელები, ხო? აი მაგალითად, აი გულისხმობ ესეთ რაღაცას. გავაკეთო define. შემდეგ დავწერო GPIO pin 0 და ეს იყოს 0. აქ გჭირდება სულ 15, ხო? 1 2 3 4 5 6 ზუსტად ამიღია. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა შეგიძლიათ გადაახვიოთ. უბრალოდ მე რადგანაც ასე მოვყვები, ვიცი ეს ყველაფერი დროს წაიღებს, ამიტომ თუ სურვილი გაქვთ, შეგიძლიათ არც გადაახვიოთ და ესე გამოყვეთ ხოლმე ესეთ ვარიანტებს. კიდევ რაც შეიძლება დაგჭირდეს, ამის შემდეგ, მოდი ჯობია რომ მე მგონი დავიწყოთ პირდაპირ C ფაილზე მუშაობა. ან ესე რომ ავხსნა, ნახეთ როგორ რაღაცას გულისხმობ. მე როდესაც გადავალ GPIO-ს
რეგისტრებზე აი აქ შემიძლია თითოეული კონფიგურაცია, მაგალითად GPIO mode, input-ი, output-ი, მოკლედ რა რეჟიმებიც მაქვს აქ, აი ამათი დეფინიცირებაც მოვახდინო აქ. მაგალითად, აი ესეთ რაღაცას გულისხმობ GPIO double-ატირე mode და ეს იყოს in ან input. პირდაპირ ეს ჩვენზე არის დამოკიდებული. Input ხო ეს გამოჩა. და აქ input-ი ვიცით, რომ არის 0. ამის შემდეგ რაც გვაქვს mode output. ეს არის 1. ან 0-1 იგივე რაც 1, ხოლო ეს არის 2, ორობით ჩანაწერია ეს 1-იანი და 0-იანი და ნიშნავს 2-ს Alt F, მოდი ესე დავაწერ. და აქ analog ესე იგი ეს არის 2, ეს არის 3. ეს იგივეა რაც 0B 0 იგივეა ეს რაც ან 0 თუნდაც 0B 0-1 ესეც იგივეა რაც 0B 1-0 იგივეა რაც 0B 1-1. აი აქ რაც წერია, აი ამას გულისხმობ. ამის შემდეგ კიდევ რაც გვჭირდება ეს არის შემდეგი ესენი არის ესე იგი output type-ები, speed-ი input pull-up, pull-down რეჟიმებიც ქონდა სადღაც და ასე შემდეგ. მოკლედ ეს ყველაფერი გჭირდება, ახლა უბრალოდ რაზეც დავფიქრდი, ეს ყველაფერი აქ გჭირდება თუ GPIO-ს ეხება უფრო ეს ნაწილი. ამიტომ მე მგონი ჯობია რომ ეს ნაწილი შემდეგ გადავიტანოთ GPIO-ს ბიბლიოთეკაში. მოკლედ ახლა ჯობია რომ მოდი ეს ყველაფერი გავაჩეროთ და დავიწყოთ GPIO ბიბლიოთეკის წერა, ანუ ეს არის ზოგადი STM-ის ბიბლიოთეკის გაკეთება, ამის შემდეგ რო გადავალთ GPIO-ზე, ეს აშკარად არ არის ნაწილი, ახლა რომ დავფიქრდი და ეს ნაწილი შეგვიძლია გადავიტანოთ აი აქეთ. ოღონდ მანამდეც ეს უნდა გავაკეთოთ ხოლმე. აქეთ ისევე დავბრუნდეთ. აქეთ მე მგონი სხვა ისეთი მეტი ჯერჯერობით არაფერი არ გჭირდება. მოდი უბრალოდ გადავხედოთ რა გავაკეთეთ და რა არ გაგვიკეთებია. ესე იგი GPIO-ს ეს მისამართის აღება. ხო, მისამართის აღება დამატებითად შეგვიძლია რომ სხვა პერიფერიალებზეც გავაკეთოთ, ანუ რასაც აქ დავწერთ, ანუ I2C-ზე, SPI-ზე შეგვიძლიათ გავაკეთოთ ეს ყველაფერი და ასე შემდეგ. ჩვენ რადგანაც ჯერჯერობით მხოლოდ GPIO-ს პროგრამირებთ, ამიტომ მარტო GPIO-სთვის რაც მჭირდება ის შემიძლია ავიღო ხოლმე. ანუ SN-ი საერთოდ შემიძლია წავშალო, რადგანაც საერთოდ არ აქვს ამ პროცესორს გამოყენებაში ეს პინები ამ რეგისტრის და ამას არც გამოვიყენებთ, ასე რომ ეს შემიძლია წავშალო უბრალოდ. სამომავლოდ Cortex M4 ჩიპებზე სხვა პროცესორზე თუ მოგვინდება ამისი დაწერა, რომელსაც შეიძლება გქონდეს, მე უკვე ანუ ეს ბიბლიოთეკა შეგვიძლია ავდგეთ და გამოვიყენოთ სხვა პროცესორისთვის. და შეიძლება უკვე დაგჭირდეს და აქ აღარ გქონდეს, ხო? მოკლედ ახლა ამ ვიდეოს დავაპაუზებ. ჯობია რომ ახალი ვიდეო გავაკეთო GPIO-H ბიბლიოთეკის შესაქმნელად, შემდეგ GPIO-C-ზე გადავალთ და საბოლოო ჯამში დავიწყებთ main code-ში ამ ჩვენი დაწერილი ბიბლიოთეკის შემოწმებას და ტესტირებას. ხო, თუ ეს იმიტომ ვაკეთებ ახლა ამ ყველაფერს, რომ
აქეთაც დავიწყებ ამის წერას და რა თუ კი რაიმე გამომრჩება ხოლმე, ესეთი მარტივიც არ არის, ზოგჯერ ავდგეთ და ზედმიწევნით გავაკეთოთ ყველაფერი, ხო? შეიძლება რაღაცა გამომრჩეს, მე დაუბრუნდები, აქეთ ჩავწერ, ან იქით გადმოვიტან, ან ესე შემდეგ, საბოლოო ჯამში, როდესაც ყველაფერს გავაკეთებ, შეიძლება არც იმუშაოს და რაღაცა მცირე ცვლილებები დაგჭირდეს ხოლმე. ამიტომ ხდება, რომ ნაბიჯ-ნაბიჯ ეტაპობრივად დავწეროთ ჯობია ყველაფერი, ვიდრე ერთიანად და მე შევამოწმოთ ხოლმე. მოკლედ დროებით, შემდეგ ვიდეომდე